14 აპრილს სოფელს ადახლოში საბავშვო ბაღის სამშენებლო სამუშაოები ქვემო ქართლის რწმუნებულ გუბერნატორმა პატა ხიზანაშვილმა მარნეულის მუნიციპალიტეტის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად დაათვალიერა. როგორც მშენებლობის მონახულების შემდეგ გუბერნატორმა აღნიშნა მსგავსი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება ხელს უწყობს მუნიციპალიტეტისა და ზოგადად რეგიონის განვითარებას. მისივე თქმით, განვითარება სწორედ საბავშვო ბაღის აღსაზრდელებისთვის შესაბამისი პირობების შექმნით იწყება. საერთოდ პრიორიტეტები უნდა იყოს ორიენტირი იმაზე, თუ როგორი იქნებიან ჩვენი ბავშვები, რა პირობებში გაიზრდებიან და განსაკუთრებით მოგესალმებით, რომ მარნეულის რაიონში თითქმის 10000 ბავშვამდე არის საბავშვო ბაღის გარეშე. ამიტომ ბუნებრივია, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი იყო როგორც ძველი შენობების გარემონტება, ასევე პირველ რიგში ახალი ბაღების მშენებლობა და სადახლოში, სადაც 12000 მოსახლეზე მეტი ცხოვრობს, აქ საბავშვო ბაღის აშენება არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი მოსახლეობისთვის. მათ შევპირდით ჩვენ მუნიციპალიტეტი, ჩვენი გუბერნია და აი კონკრეტულად ვფიქრობ, რომ სადღაც სექტემბრის თვეში ეს პროექტი უკვე დასრულდება და პირველ თავის ახალგაზრდა პატარა თავის იმას მიიღებს ჩვენ ბაღის ბავშვებს და იქნება ძალიან თანამედროვე. 150 ბავშვამდე იქნება, რა თქმა უნდა, აქ ვინც დაიდებს ბინას ამ შენობაში. ძალიან კარგი ადგილია თვითონ და ვფიქრობ, რომ ეს პროექტი მოგეხსენებათ, რომ სადღაც 800000-ზე მეტი იყო, მაგრამ ახლა თვითონ ტენდერის შემდეგ აღმოჩნდა, რომ 650000-ში შეიძლება, რომ იგივე შენობა აშენდეს, თანაც ნახეთ, რომ ძალიან მყარად შენდება. და ვფიქრობთ, რომ შემდგომში, რაც თავარი აქ განვითარების საშუალება შესახერხებელია და შესაძლებელია, რომ შემდგომ მწვანე ტექნოლოგიები შემოვიტანოთ, მის კიდევ ის 650 კვადრატით კიდევ უფრო გაიზარდოს მისი მოცულობა, თუ კი ამისი საჭიროება გახდება. ასე რომ შენებლობა მიდის ამ სოფელში, განსაკუთრებით ახლა ჩვენ მოგვიხსენებათ სამხრეთის საზღვართან ვიმყოფებით ახლა და ძალიან ბევრი პროექტი განხორციელდა ახლომახლო სოფლებში, მათ შორის გზები დაიგო, ახალი გზები, აქ არის სასათბურე მეურნეობები და რაც თავარია, თვითონ სადახლოში ყველაზე სერიოზული პრობლემა იყო წყლის პრობლემა, სასმელი წყლის პრობლემა, რომელიც უახლოეს ხანში, სადღაც ივნისში უკვე დასრულებული იქნება და მთლიანად აი ესეთი დიდი სოფელი მოიხსენებათ, მიიღებს ყველას ექნება წყალი, ესეთი მნიშვნელოვანი, რომელიც არის ჩვენი მოსახლეობისთვის და უკვე თუ გზების პრობლემა იყო პირველ რიგში, ეხლა უკვე წყლების პრობლემასაც უწყვეტავთ მოსახლეობას. ასე რომ პროგრესის სახეზია, თვალნათელია და განსაკუთრებით ეს იგრძნობა თითოეული მარნეულელის, თითოეული მოსახლის, თითოეული ქვემოქართლელის გიბეზე ჩანს და ის რო დავუშვათ ეხლა მიმდინარეობს თითქოს ინფორმაცია, რომ ადამიანები ღარიბდებიან, ადამიანები, ეს ყველაფერი არის მტკნარი სიცრუე. რეალური სიტუაცია აბსოლუტურად სხვა არის. მოვიდნენ, ნახონ, ისინი შორს არიან ადამიანებისაგან, შორს არიან და შორს იყვნენ ყოველთვის და ვერასდროს ვერ მოვლენ ისინი იმ ადამიანებთან, რომლებიც რეალურად შრომელები არიან, რომლებიც ქმნიან, რომლებიც დღეს აი ამ სოფელში ცხოვრობენ და დიდ მონაწილეობას იღებენ ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობაში. მოგეხსენებათ, სადახლო ძალიან დიდი სოფელია და გარშემო კიდე რამდენიმე სოფელი აკრავს მათ. საბავშვო ბაღების პრობლემა თითქმის ყველა სოფელშია და ეს სოფელი ამხელა სოფელია საბავშვო ბაღის დეფიციტს განიცდა. არ არის საბავშვო ბაღი, არ იყო ელემენტარულად და დავჯექით და ვიფიქრეთ, აუცილებლად გადასაწყვეტი იყო ეს პრობლემა და ამხელა სოფლისთვის არ იქნებოდა საკმარისი 50-100 ბავშვიანი საბავშვო ბაღის აშენება. ადგილობრივი ბიუჯეტიდან გავიღეთ სერიოზული თანხა, დავგეგმეთ 800000 ლარი იყო გათვალისწინებული, შევიძინეთ პროექტი და დავაპროექტეთ 150 ბავშვზე, რომელზეც ახლა ხედავთ მიმდინარეობს მშენებლობა.
თანამედროვე ტიპის საბავშვო ბაღი 150 ბავშვზეა გათვლილი ინფრასტრუქტურული პროექტი, რომლის საერთო ღირებულება 648.499 ლარია. 2015 წლის 4 დეკემბერს დაიწყო და 2016 წლის ნოემბერში დასრულდება. საბავშვო ბაღი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში და ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით ჩნდება. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე სამშენებლო სარემონტო სამუშაოების პროცესში 40 ადამიანია დასაქმებული.